გამარჯობა. თქვენთვის წერილია. რამდენი ხანი ამ წერილს ველოდები. გთხოვთ, მოგწანდით. არა, იყოს, მადლობა. ძალიან გამიხარდება, ჩაიზეთ შემომიერთდებით. არა, საჭირო. ეს უბრალოდ ჩემი მოვალეობა. გთხოვთ. მეტია მქვია. მეტია. მე ცოტმე ვარ. ერთი წამით. ალბათ გიჟი გონი ვარ, ჩაისალე ვარ, რომ დაგაწალე. არა, არ გავხარ გიჟს. უბრალოდ ასე წერილის გამო არავინ გამასწინწლებია. თან ჩაი ძალიან მიყვარს. იცი რამდენი ხანია ჩემი ძმის განწერილს ვალოდები. მის გარდა არავინ ყავს. ზუსტად ასეთი უშაქრო ჩაი მიყვარს. სექტემბერში სოხუმის მახლობლად ორი ავიალაინერი იქნა ჩამოგდებული პარატისტების მიერ. მათ შორის ჩემ მშობლებიც მოხვდნენ. მე ჩემანათ სამამიშველა და სვანეთით ჩამოვედი. ჩემი ძმა დარჩა, ომშია და ველოდები. წერილი კი მაიმედონებს, რომ ცოცხალია. აფხაზეთიდან ომი ხომ 90-იანებში იყო? იყო? მე უნდა წავიდე. მადლობა ცხელი ჩაისთვის. გავთვი. მადლობა შენ. მადლობას მომიხდი. ეს შენ ნამდვილად შეძელი ჩემი გაბედნიერება. იმედი მაქვს კიდევ გამოჩნდები. მადლობას მომიხდი. დამიჯერე, წერილის გარშე არ დაბრუნდები. როგორ ხარ ცოტნე? კარგად ჩემ. კარგად. რა იყო დაიღალე ცოტნე? არა, არ დაგვლირო. აბა რა სახეთ ჩამორპირეს? ნაური დღე მქონდა რა. ეს რა არის? წარმოდგენა არ მაქვს საიდან, მაგრამ სავარაუდოდ არქივიდან აირი ახალ წერილებში და უნდა დავაბრუნო. შეგიძლია მომცე? და შეერადგინდა. ნუ მჭირდება რა მარკებისთვის. რა იყო ფილატელის თო? ხო,
ხო რა, მიიქნე მომცე. უნდა დავაბრუნოთ ხო, ხო გითხარი? ცოტნე. ფასოდეა. სამწუხაროა რომ ამას პირადად ვერ გეუბნები. თუმცა ჩვენ კარგად ვიცით ჩვენი განშორების მიზეზი ჩვენ დაუნებურად წარმოიქმნა. მინდა იცოდე რომ ახლა როგორც არასდროს ვგრძნობთ თავს შემდგარ ადამიანებს. როდესაც სამშობლოსთვის თავის გაწირვის შიში აღარ არსებობს შემში. გუშინ ჩემს ხელებზე დაიღუპა ნიკა. მისთანაც მხარდამხარ ვიბრძოდი სამშობლოს თლიანობისთვის. მან თავისი იმედიც მე დამიტოვა. იმედი ომის დასრულებისა და ხალხის მშვიდი თანაცხოვრებისა. ამიტომ ჩემთვის ორმაგად საპასუხის გებულა ბრძოლის გაგრძელება ბოლომდე. დღეს უკვე 17 სექტემბერია. ქართულ მხარეს არ გააჩნია მძიმე ტექნიკა, არტილერია. ჩვენ ისევე როგორც სხვა ჯგუფები ტყვია წამლის ძლიერ ნაკლებობას განვიცდით. მოწინააღმდეგე არტილერიისა და ავიაციის მხარდაჭერით ახორციელებს შეტევას სოხუმის რაიონების სოფლებზე. თავისუფლება, ბირსხა, ოდიში. სასწაულ იმედად ვართ დარჩენილნი. მაგრამ დანებებას არ ვაპირებთ. ჩვენ თავებს დავდებ და მტერს არ დავეჯოქებით. არაფერზე არი დადო. ომები იწყება და მთავრდება. ადამიანები იბადებიან და კვდებიან. ჩვენი ბრძნობა უკვდავია. სიყვარულით, გიორგი. ცოტნე შენთვის კარგი ამბავი მაქვს. შემოდი, შემოდი. დაგვიანებული წელები ეხლა წამოვიდა დიდი ნაგადით. მათ შორის შენიც არის. აი გამომართ. წინა წერილმა ისე შემზარა. ძალიან რთულია ამ ყოველის გადაწყვეტა. მესმის. და შენ ხომ არ ყავს ომში ვინმე? არა, მე არავინ. ისე ლივდი რატომ არ მუშაობს? და თქვენთან მუშაობს? დენი ბოლოს როდის იყო არც კი მახსოვს. თუმცა ტელევიზორში შევაქნათაც გარდა მაინც არავინ ჩანს. ასე უფრო მშვიდად ვარ. ეს პროპოგაი ტიპი იყო რა? როგორი ტიპიც არის ცოტა სადავო საკითხია. და შენ წარსულ დროს რატომ იყანებ? და თანაც უკვე მეორედ. უბრალოდ ქვეცნობიერად ვაჩქარებ მოვლენებს. და მინჯერი ამაზე უკეთესი მომავალი გველის. იდეალურად არ ვიქნებით, მაგრამ რაღაცა კარგად ვიცხოვრებთ. დამიჯერა, გაიხსენებ ჩემს სიტყვებს. იდეალური არაფერი ამ ქვეყანაზე. რატომ ფიქრობ ასე? ფიფქი ხომ იდეალურია? ფიფქი? კი, მაგრამ დროებითია. დროებითი არა. გარდასახვითია. სხვადასხვა ეტაპებს გადის და ასე ციркуლირებს. შენ ფოსტაში არ უნდა მუშაობდე. დრო ასეთი. ხარ ფოსტალიონი, მაგრამ ვერც კი ხვდები, როგორ შეიძლება. ერთი შეხედვით უბრალო საქმიანობა შეცვალოს შენი ცხოვრება ერთ წამში. მომიწერე აქ.
მე უნდა წავიდე. დიდი მადლობა. მადლობების გარეშე, მეგობარო. ისე ამასობაში მართლაც გავხდით მეგობრები. დროებით მედია. მედიას მხოლოდ მამა ჩემი მეძახდა. არ უყვარდა ეს თანამედროვე შემოკლება. დროებით. ცოტნე. როგორ ხარ? კარგად. წერილი ხომ არ მოგიტანია ისა? შენს ზედამეზობელს უნდა აუტანი წერილი. გუშინელ წერილში აფხაზები ომის შეწყვეტას აპირებენო. ძალიან გამიხარდა. ძალიან კარგი. მე პურზე უნდა ჩავიდე, მაგვიანდება. ესე დროს როგორც წესი რიქში ვიდექი, მაგრამ ახლა რომ აცილდა მიჭირს ადგომა. შენ აიღე უკვე პური. თუ გინდა ერთად წავიდეთ და მერე ჩაიდავლიათ. მუშაო. კარგი, დროებით. დროებით. გამარჯობა. დიამინდა და დედა